თბილისის საქალაქო სასამართლოში პროევროპული საპროტესტო აქციებზე დაკავებული ანდრო ჭიჭინაძის, ონისე ცხადაძის, გურამ მირცხულავას, ჯანო არჩაიას, ლუკა ჯაბუას, რუსლან სივაკოვის, რევაზ კიკნაძის, გიორგი ტერაშვილის, ვალერი თეთრაშვილის, სერგეი კუხარჩუკისა და ირაკლი ქერაშვილის პროცესი გაიმართა. საქმეს მოსამართლე ნინო გალუსტაშვილი განიხილავს. დღევანდელ ხდომაზე გამომძიებელი ლევან ნიჟარაძე დაიკითხა. ნიჟარაძე ის პირია, რომელმაც შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატკომისგან ვიდეო ჩანაწერები გამოითხოვა, დაათვალიერა და მათზე ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზა დანიშნა. ნიჟარაძემ პროცესზე განაცხადა, რომ სტრატკომიდან კადრები 2024 წლის 5 დეკემბერს გამოითხოვა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტიდან გამოთხოვილი მაქვს ინფორმაცია, კერძოდ ვიდეო ჩანაწერების სახით, რომელშიც ასახული იყო სხვადასხვა ძალადობრივი ქმედება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიმართ. აღნიშნული ვიდეო ჩანაწერებში ფიქსირდებოდა რევაზ კიკნაძე, ფიქსირდებოდა ირაკლი ქერაშვილი, ფიქსირდებოდა გიორგი ტერიშვილი, ფიქსირდებოდა ავთანდილ ჭედია და ფიქსირდებოდა სერგეი კუხარჩუკი. ბატონო გიორგი, თარიღი ხო არ გახსოვს, როდის მოხდა ინფორმაციის გამოთხოვა? 5 დეკემბერი იყო, როგორც მახსოვს. ჩვენ როგორც მახსოვს გამოვითხოვეთ 2024 წლის 28 ნოემბრიდან 3 დეკემბრის ჩათვლით არსებული ჩანაწერები. როგორც პროკურატურის მოწმე სასამართლო დარბაზში ამტკიცებდა, კადრებიდან ნახა, რომ კუხარჩუკი და ჭედია შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების მისამართით ისროდა სხვადასხვა მყარ საგნებს. ადვოკატმა ირმა ჭკადუამ გამომძიებელს კითხა, ჩაატარა თუ არა ამოცნობის პროცედურა, რაზეც მოწმემ უარყოფითი პასუხი გასცა და განმარტა, რომ ისინი ანკეტების საფუძველზე ამოიცნო. From გამომძიებელი ბრძანდებით. დიახ, გამომძიებელი. ამის საექსპერტო განათლებაც ხო არა გაქვთ ექსპერტიც? მიკროფონში რო ისაუბროთ, კარგად არის. ექსპერტიც ხო არა ხართ პარალელურად? არა, ექსპერტი არა. ანუ რამე საექსპერტო ესეთი განათლება არ გაგაჩნია. საექსპერტო განათლება არ გამოჩნდა. ბატონო. თქვენ მტკიცებით ფორმაში ჩამოთვალეთ ადამიანების გვარები. დიახ. ესენი იყვნენო. მიღებული ოპერატიული ინფორმაციის თანახმად ესა და ეს პიროვნებები იყვნენ. და მიღებული ოპერატიული ინფორმაცია თქვენთვის ავტომატურად ნიშნავს, რომ ეს სწორია? ეს სწორი რო ყოფილიყო ექსპერტიზას არ დავნიშნავდი ავტომატურად რომ ნიშნავდა. შესაბამისად მიღებული ოპერატიული ინფორმაციის თანახმად ესა და ეს პიროვნებები მონაწილეობდნენ ძალადობრივ ქმედებებში. ესა და ეს პიროვნებები, ანუ თქვენ ამოცნობა ჩაატარეთ? ვითქვა რომ ამოცნობა ჩავატარეთ, ხალბატონო ირმა. არა, იმიტომ რომ თქვენ დაათვალიერეთ, მე თქვით რომ ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ესა და ეს ადამიანები იყვნენო და თქვენ თხრობით რეჟიმში როცა პროკურორს პასუხობდით, ჩამოთვალეთ ადამიანები, რომ ეს აღნიშნე შესაბამისი ექსპერტიზა, რათა ექსპერტს ექსპერტიზა სანამ დანიშნეთ, მანამდე ამბობთ გვარებს და სახელებს. მანამდე მიღებული ოპერატიული ინფორმაციის თანახმად ესა და ეს პიროვნებები უშუალოდ მონაწილეობდნენ სხვადასხვა ძალადობრივ ქმედებებში პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. და ოპერატიული ინფორმაცია აპრიორი არ ნიშნავს, რომ ეს დადასტურებულია. რა თქმა უნდა არ ნიშნავს. უშუალოდ მათი იდენტიფიცირება, რომ სავარაუდოდ ეს ადამიანები იყვნენ ამ ვიდეო ჩანაწერებში ასახული, როგორ მოხდა ექსპერტიზის დანიშვნამდე? ექსპერტიზის დანიშვნამდე უფროსმა დეტექტივმა გიორგი ჩხეიძემ მოიპოვა ოპერატიული ინფორმაცია, რომ აღნიშნული პიროვნებები მონაწილეობდნენ უშუალოდ სხვადასხვა ძალადობრივ ქმედებებში პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ შესაბამისად მათი ანკეტური მონაცემები, მათი ფოტოსურათები შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ბაზიდან უკვე გქონდა და როდესაც გადავედით შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტში, იქ უკვე მოვახდინეთ სავარაუდო იდენტიფიცირება, რაც შემდგომ უკვე ჰაბიტოსკოპური ექსპერტიზის დასკვნით დადასტურდა. მოწმის თქმით, ყველა ვიდეო მასალა პირადად მარტო შეისწავლა. ნიჟარაძის განცხადებით მასალები ამოიღო შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის თანამშრომლის ანა ბარაბაძესთან ერთად. ადვოკატის ოთარ ფურცელაძის განცხადებით, ეს საპროცესო კოდექსის დარღვევაა. ამავდროულად გამომძიებლის ცნობით, ვიდეო მასალების შემქმნელი მასალების ამოღებიდან 3 თვის შემდეგ გამოგკითხა. რამდენი ადამიანი მუშაობდით? თვითონ დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე ანა ბარაბაძე, მე და გიორგი ჩხეიძე, უფროსი დეტექტივი ჩემივე სამმართველოში. ანუ სულ რამდენი ადამიანი მუშაობდა? 3 ადამიანი. და ქალბატონი ანა ბარაბაძე რა მოვალეობას ასრულებდა? ქალბატონი არა ბარაბაძე იჯდა კომპიუტერთან და გვანახებდა ვიდეო ჩანაწერებს გადახვევის რეჟიმში, მათ შორის ჩვენს მიერ მითითებულ დროის პერიოდში. Გაკავშირი ქონდა ანა ბარაბაძეს ამ ვიდეოების მოპოვებასთან, ან დამაგრებასთან, ან შენახვასთან, რომ მისგან მოახდინეთ ამ ყოველფრის ამოღება. ადგილზე მიხვედით საკამოძიებო ღონისძიების ჩასატარებლად, უნდა ამოიღოთ, ფანტასტიკურად იცით, ვისგან შეიძლება იქნას ამოღებული მტკიცებულება და მოპოვებული. ამ დროს ამ ყველაფერს აკეთებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პიარ სამსახურის ანა ბარაბაძის.
რომელიც არ შემქმნელი ამ ვიდეო მასალის, არც მისი სამუშაო კომპიუტერია და არც სხვა არანაირი კავშირი არ აქვს მატერიალურ შინაარსთან. აღნიშნული ვიდეო ჩანაწერების შექმნილია სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ. გამოკითხული არიან ეს ადამიანები 19 და 23 თებერვალს. ანუ 3 დეკემბრიდან სასამართლო წარმოების მიზნებისთვის და ოქმისთვის და მე კითხვას დაგისვათ რა. 3 თვის მერე გამოკითხეთ. ეს ადამიანები ვის მერადაც ვიდეო იყო შექმნილი. ეხლა მე მაინტერესებს ესეთი რამე. მოსაზრებას არ გეკითხებით, როგორც კიდევ ერთხელ ვამბობ, მაღალ კვალიფიციურ, გამოცდილ, ძალიან ძლიერ გამომძებელს ესე გისვამ ამ კითხვას. 3 თვით დაყოვნება მტკიცებულების შემქმნელის გამოკითხვასთან დაკავშირებით რამდენად თანმიმდევრულია სამართლიანია, რადგან გამოძიება ნაწარმოება. ბატონო მოსამართლე მოდის ამკითხვა შევაბრუნებ. ამ სამთვიან ინტერვალს ობიექტური ახსნა თუ აქვს და ობიექტური დასაბუთება. ბატონო მოსამართლე გამოძებას ვერ ვკითხავთ ჩვენ და ვერ დავკითხავთ შეფასების ნაწილში გამოძიებას ვიკითხავ ერთი წუთი მის მიერ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედების ირგვლივ და რა საგამოძიებო მოქმედება ჩაატარა ამის თაობაზე მან ისაუბრა. რევაზ კიკნაძის ადვოკატმა გუჯა აფსაჯანიშვილმა მოწმეს კითხა. კიკნაძეს ვიდეო ჩანაწერზე დრო იყო თუ არა მითითებული. როდის ხდებოდა აღნიშნული ქმედება, რაზეც მოწმემ განმარტა, რომ ვიდეოზე თარიღები მითითებული არ იყო. ამ ვიდეოზე სადმე ჩანს თვე წელი რიცხვი საათი, რა დროს ხდება ეს მოქმედება. ვიდეოზე ზემო და გარეგნულად შემიძლია დავადგინო ამ ვიდეოს მე დათვალიერების ოქმით თქვენი წაკითხული მაქვს. კი. თვე წელი რიცხვი საათი ვიდეოსთან მიმართებით რომ ასახული არის მითითებული არ გაქვს. შიგნით ვიდეო ფაილს შექმნის და ჩამოწერის შექმნის დრო არ მაინტერესებს. თვითონ ეს თვითონ ვიდეოზე არ ჩანს არანაირი თარიღი. ირაკლი ქერაშვილის ადვოკატმა მოწმეს კითხა კონკრეტულად რა დევს ვიდეო მასალაში, რომელიც ირაკლი ქერაშვილთან დაკავშირებით საქმეში დევს. გამომძიებლის განცხადებით მასალა იყო მოცულობითი კადრების სხვა ნაწილზე გადადიოდა და ამის გამო მხოლოდ ქმედების ამსახველი მონაკვეთი ამოიღო. საქმეში არსებულ კადრებში მხოლოდ პიროტექნიკის გასროლის მომენტი ჩანს და ხვდება თუ არა ის სამართალდამცველს აღბეჭდილი არ არის. სავარაუდოდ ირაკლი ქერაშვილი ისვის პეირვექს ეს მოემართება რომ ირაკლი ქერაშვილი არის სავარაუდოდ თუ სავარაუდოდ ირაკლი ქერაშვილი და ისვის პეირვექსაც მიმართულებით პოლიციელების სავარაუდოდ ირაკლი ქერაშვილი. შეხორე პოლიციელების მიმართულებით სასახადის სურის დიახ. ანუ კადრებში თქვენ რომ დაათვალიერეთ მე ჩავთავ წეს ამ კადრებს გადაჭრით შეგიძლია თქვათ რომ ირაკლი ქერაშვილი შეიძლება ამ 4 წამიანში არ ჩანს ან რაც არის კონკრეტულად ფეიერვერკის როლის მომენტი გვაქვს ჩვენ გამოთხოვილი, მაგრამ შემდგომ უკვე გაგრძელებულ კადრებში უკვე ჩანს. ვიცი არის გამოწვეული რომ ეს შემდგომი კადრები რომელსაც ამოთ რატომ თქვენ არ გაკითხავთ შემდეგ უკვე გადადიოდა ეს კადრები სხვადასხვა პიროვნებებზე, სხვადასხვა ქმედებებზე და შემდგომ უკვე ჩანდა სადღაც პოლიციის თანამშრომელი. შესაბამისი კონტექსტიდან ამოღლეჯილი იქნებოდა მაინც ცალკე პოლიციის თანამშრომელი რო გამოგვეთქვებინა და სრულად რო გამოგვეთქვა უკვე ძალიან დიდი ვიდეოები იქნებოდა შესაბამისად გადავწყვიტეთ რომ კონკრეტულად ქმედების ამსახველი კადრები გამოგვეთქვა. ადვოკატმა პროცესზე მოწმე პოლიციელს აჩვენა ვიდეო კადრები, სადაც ჩანს რომ სპეცრაზმი მშვიდობენ დემონსტრანტების მიმართულებით გარკვეულ საგნებს ისვრის. ადვოკატის განცხადებით ეს მონაკვეთი ვიდეოდან ამოჭრილია. გიორგი ტერიშვილს ამაზე ედავებით ერთი აი ეს თუ დააგვიყვით აი ამაში ხედეთ ბატონო სამ მარჯვენა მხარეს დგას აი ეგ ვინ დგას მარჯვენა მხარეს 23-და 54 წამზე აი ესენი ვინ არიან კარგი აი ეს პირი რომელიც მარჯვნივ დგას თქვენ ხო დაათვალიერეთ ზოგადად საქმის საინტერესო ინფორმაცია უნდა გამოითხოვოთ აი ხა ეს რა საკეთებს აქ რა გააკეთა ამ ადამიანს აქ ჩემი შეფასებით ბატონო მოსამართლე პოლიცია ერთი წუთი 8 წამში რო ამოჭერით გედედეს თანამშრომელი მოზრდილ ქვას თქვენი ინფორმაციით ეს რა გულს ეხა ხო ხედავთ მითხარით ამ ვიდეოზე თქვენი აღქმის თვალსაზრისით რომ გამომძიებული ბრძანდები ეს თუ გედედეს თანამშრომელია და ქვას ისვრის მოქალაქეების მიმართ დაინახეთ ისროლა შეფასების საგანი ისევე შეფასების საგანია როგორც მუყაოს გასული ფეიერვერკის სროლა პოლიციელების მიმართულებით ხო ასე გიორგი ტერიშვილის მიერ ნასროლი ყარის საგანი მისი ტრაექტორიით მისი მოძრაობით კი აი ხა მოდი პოლიციელის ტრაექტორია შევაფასოთ იმიტომ რომ თქვენი მოსაზრებაა ეს ბატონო მოსამართლე ერთი წუთი ეს ვიდეო არა უბრალოდ განმარტებას გავაკეთე არ ნახეთ ბატონო ბაჭა თქვენ რა წარუდგინეთ ეს ვიდეო მას არ გამოუთხოვია ამ ფაქტებს საუბრობ ხო და მეცნობა ვიდეო ხო
ის მონაკვეთი, სადაც განახორციელა, კი, სადაც განახორციელა ძალადობრივი. დღევანდელ ხტომაზე მხოლოდ გამომძიებელი ლევან ნიჟარაძე გამოიკითხა ბრალდების მხარის მეორე მოწმე არ გამოცხადებულა. როგორც დაკავებულების ადვოკატები ამბობენ, მოწმე მისივე ჩვენებაში დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საქმეში არსებული ერთ-ერთი ვიდეო მტკიცებულება დაჭრილი და დახარისხებულია. დღეს სასამართლოს ხტომაზე დაიკითხა გამომძიებელი ლევან ნიჟარაძე, რომელმაც ისაუბრა კონკრეტულად იმ საგამოძიებო მოქმედებებზე, რაც განახორციელა, დაათვალიერა ვიდეო კადრები. ამასთან ერთად ამ ვიდეო კადრების ის ნაწილები ამოჭრა, სადაც პიროვნებები ჩანდნენ, მაგრამ ვარაუდობდა ამ შემთხვევაში და არა დასაბუთებით ვერ გადმოსცემდა ამ შემთხვევაში თუ ვინ იყო ის ადამიანი. მას ჰქონდა ოპერატიული ინფორმაციაც ამასთან დაკავშირებით და საზოგადოებასაც აღნიშნული მიაწოდა. თუმცა ის რომ მას საექსპერტო გამოცდილება ცოდნა არ აქვს ქვასთან დაკავშირებით ან ზიმენივთან დაკავშირებით, მან ეს ვერ განმარტა სასამართლოს ხტომაზე, ხოლო როდესაც სერგეი კუხარჩუკთან დაკავშირებით კითხეთ დაცვის მხარემ, თუ საითკენ მიემართებოდა თუ რაიმე ნივთსისოდა, კადრში ჩანდა თუ არა, ერთი პოლიციელი მაინც მან აღნიშნული უარყო და ანუ არ ჩანს კადრებში და დაადასტურა სიმართლე, რომ არც ერთ კადრში პოლიციელი არ ჩანს. დღეს ჩვენ მოვისმინეთ პოლიციელის ჩვენება, რომლის მიერ ნაწარმოების საქმე და მთელი რიგი მასალების სისხლის სამართლის საქმეში არ არის ნაწარმოები ყოველმხრივად და სრულად. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ რაც მიიჩნია საჭირო თითქოს დანაშაულებრივი ქმედების ამსახველი ვიდეო მოჭრა თავისი გადაწყვეტილებით, თუმცა მან ყურადღების გარეშე დატოვა მთელი რიგი გარემოებები. კერძოდ მას წარედგინა ვიდეო ჩანაწერი, სადაც ძალიან კარგად ჩანდა ფაქტი, რომ პოლიციის თანამშრომელი სპეცეკიპირებით GDD-ს თანამშრომელი ძალიან დიდ ქვას ისვრის მომიტინგეების პროტესტანტების მიმართულებით. შესაბამისად, პოლიციელი გამომძიებელი, რომელმაც დაათვალიერა ჩანაწერები და გამოითხოვა ჩანაწერებიდან მომდევნო ეტაპზე დაათვალიერა, მაგრამ არც ერთ ნაწილში არ აღნიშნა საერთოდ პოლიციელების GDD-ს თანამშრომლების მიერ ძალიან დიდი ქვის სროლის ფაქტი. ბუნებრივია ამ გამომძიებლის მიერ ნაწარმოები, მტკიცებულებები, მიღებული ინფორმაცია და სისხლის სამართლის საქმეში ჩადებული მასალა ვერ იქნება სრულყოფილი და ობიექტური. 11-ვე დაკავებულს ბრალის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 225 მუხლის მეორე ნაწილით აქვს წარდგენილი, რაც ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას გულისხმობს. მუხლის სასჯელის სახედ და ზომად 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. წარდგენილ ბრალდებას არც ერთი მათგანი არ აღიარებს. მოქალაქეების არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საერთაშორისო პარტნიორების ნაწილი დაკავებულებს პოლიტპატიმრებად მიიჩნევს. მათი გათავისუფლების მოთხოვნა ბოლო პერიოდში მიღებულ არაერთ რეზოლუციასა თუ ანგარიშში ჩაიწერა.